30 ოპოზიციონერი დეპუტატი 26 ოქტომბრის არჩევნების ბათილად ცნობის მოთხოვნით საკონსტიტუციო სასამართლოს მიმართავს. ანალოგიური სარჩელი გუშინ პრეზიდენტმა შეიტანა. დეპუტატები აცხადებენ, რომ იყენებენ კონსტიტუციურ უფლებას, თუმცა სასამართლოს ობიექტურობის არჩევნად. თუ საკონსტიტუციო სასამართლოს არჩევნებს წარმოებაში მიიღებს, განხილვის დროთ ერთი თვეა გათვალისწინებული. ახლად არჩეული პარლამენტი სესკოს შემაჯამებელი ოქმის გამოცხადებიდან არაუგვიანეს 10 დღისა უნდა შეიკრიბოს. მართველი გუნდი განმარტავს, რომ პარლამენტში პირველ სხდომას ვერაფერი შეაჩერებს და 25 ნოემბერს ახალი პარლამენტის უფლებამოსილების ცნობა მოხდება. დეპუტატები არიან ხელმომწერები დეპუტატების მიერ გაგზავნილი სარჩელის, რაც შეეხება უშუალოდ ძლიერ საქართველოს, ჩვენ სასამართლოში ვიყავით ბევრ ოლქში წარმოდგენილები და ამავდროულად ვასაჩივრებდით ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში, არამხოლოდ არჩევნების დღეს და არჩევნების შემდგომ პერიოდში, არამედ მაშინაც, როდესაც ცენტრალური საარჩევნო კომისიის დადგენილებით შეიცვალა საქართველოს ორგანულ კანონში, საქართველოს საარჩევნო კოდექსში კონკრეტული მოთხოვნები. სარჩელი, რომელიც 30 დეპუტატის სახელით შედის საკონსტიტუციო სამართლოში და გაგზავნილია, როგორც ისეთ მის ხელმომწერებს გახლავართ, ისევე როგორც ჩემი თანაგუნდელები, და მისი მიზანი არის, რა თქმა უნდა, ის დავა, რომელიც კონსტიტუციის დარღვევას, ფარულობის დარღვევას ხმის და მათ შორის კანონმდებლობის კუთხით დადგენას ითვალისწინებს. შესაბამისად, პრეზიდენტის სარჩელთან ერთად მათ შორის შევიდა საკონსტიტუციო სამართლოში 30 დეპუტატის სახელით კიდევ ერთი სარჩელი და ეხა უკვე ბურთი არის საკონსტიტუციო სამართლოს მოედანზე. საკონსტიტუციო სარჩელების ნაცვლად განცხადებები დაეწერათ უფლებამოსილების შეწყვეტასთან დაკავშირებით, რასაც პირდებოდნენ თავიანთ ამორჩევებს. რაც შეეხება ამ საკონსტიტუციო სასამართლოში საკონსტიტუციო სარჩელების პერსპექტივას, ეს ისეთივე პერსპექტიულია, როგორი პერსპექტიულიც იყო არჩევნებში ოპოზიციის ბედი, მელიქიშვილის გამზირზე მათი მოთხოვნების დაკმაყოფილების ბედი. აუცილებლად ყველა შემთხვევაში, რა თქმა უნდა, პირველი სხდომის შემდგომ ჩატარდება ბევრი სხვა სხდომა, რაც შეეხება საკონსტიტუციო სასამართლოს, ის თავად მიიღებს ამ გადაწყვეტილებას, რომელიც საერთოდ კავშირში არ არის საქართველოს პარლამენტის სხდომებთან.